Demokratul chartulobis centrshi Dinamo Batumis prezidentma Sulkhan Gogibelidzem preskonferentsia gamartha is meri is tsingushin organizebul aktsias da byudzhetis gaplagvis braldebebs gamoekhmaura Gogibelidzis ganchadebis sakrebulo masan sheutakhvelat radikalur ganchadebis gaketebas unda moeridos radgan is tanamdebobis datoebas arapirebs Gogibelidzi aghiarebs rom gunds garkveuli problemebi aks romelis mogvareba saqirobis magram gundis khemtsvanelobis mirtakhebi aramiznobrivat ari kharcheba rats shekhva saphegburto klubis savadisho territoriis infrastrukturul problemebs amis shesakhe byudzhetshi tanga saertot ara გათვლილი შესაბამისად მას კლუბის წარმატებისთვის საჭირო თანხების გაღება თვითნებურად არ შეუძლია. ის ნიშანი არის შედეგთან დაკავშირებით, თუმცა კიდევ შესულია ჩვენ განცხადება არც ერთ კითხვას რაში. საკრებულოს თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომ ისინი უკვე არ დაგიმალავდა ჩვენო ვაწარმოებდით მოლაპარაკებებს სხვადასხვა ჯგუფებთანო და ესე იგი ფაქტურად ისე მე ასე ჩავთვალე რომ არავის არ აინტერესებდა რეალურად დინამო ბათუმის შედეგი როგორ დამთავრდებოდა აქ საუბარი იყო რომ მე უნდა შევიცვალო და მე პირადად ჩემი განცხადებით ნამდვილად ავაპირებ წასვლას დინამო ბათუმიდან მე მზად ვარ საკრებულოსთანაც საუბარში მე მზად ვარ და ვალდებულიც ვარ რომ უნდა აუცილებლად მოხსენება უნდა გავაკეთო საკრებულოს წინაშე